მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კატარაქტაზე, თვალის ბროლის დაავადებაზე. მას ხანდაზმულთა პათოლოგიად მიიჩნევდნენ, თუმცა ბოლო პერიოდში ოფთალმოლოგიურმა პრაქტიკებმა აჩვენა, რომ დაავადება უფრო მეტად გაახალგაზრდავდა. რა შეიძლება გახდეს დაავადების გამომწვევი მიზეზი და დღეს რა მეთოდებით მკურნალობენ კატარაქტას, ამაზე საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი ოფთალმოლოგი თინათინ აბულაძე მოგწევს. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ. მე ვიცი, რომ ჩვენ დავიწყებდით საუბარს, ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეუძლია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. ქალბატონო თინათინ, დავიწყოთ კატარაქტა და პირველ რიგში, რომ განგვიმარტოთ და აგვიხსნათ, რა არის კატარაქტა. კატარაქტა არის დაავადება, რომ თვალის ბროლში შემღრევებს. ამის გამო ხდება მხედველობის დაქვეითება, გაბუნდოვნება, გაორება, ბროლის შემღრევა ძირითადად კატარაქტა. საინტერესოა, რა შეიძლება იყოს მისი გამომწვევი მიზეზები კატარაქტას. დიახ, მისი გამომწვევი მიზეზება შეიძლება ჩაითვალოს გენეტიკა, ნივთიერებათა ცვლის მოშლა ორგანიზმში, ხშირ შემთხვევაში დიაბეტი, ტრავმა და ასაკი. დიახ. სიმპტომები როგორ უნდა მივხვდეთ, რომ შეიძლება კატარაქტას დაავადება გქონდეს? მით უმეტეს აღნიშნეთ, რომ გადაცემის დასაწყისში ეს დაავადება გაახალგაზრდავდა, უკვე ხანდაზმულთათვის აღარ ითვლება, რომ შეიძლება 40 წლის ასაკის ზემოთ იყოს. ნებისმიერ ასაკის დროს როგორ უნდა მივხვდეთ, რომ შეიძლება კატარაქტას ნიშნები მქონდეს დაავადების? გაბუნდოვნება ხდება მხედველობის, გაორება, დაქვეითება ხდება კატარაქტის შემთხვევაში მხედველობის. ახალგაზრდებში ხშირად შეიძლება გამოიწვიოს თანდაყოლილმა კატარაქტა მხედველობის დაქვეითება ან ტრავმამ. 40 წლის მერე ბროლში ასაკობრივი შემღრევები მიმდინარეობს და ამან შეიძლება გამოიწვიოს. დიახ. ამ პერიოდში რა პერიოდია უკვე აუცილებელი, რა დროს უნდა მივმართოთ ექიმს იმისათვის, რომ დროულად დავიწყოთ ჩვენი მხედველობის დაქვეითება, როგორც კი შეინიშნება, უნდა მივმართოთ ექიმს. დიახ. მე კი აღნიშნე, რომ აღარ არის უკვე გაახალგაზრდავებულია კატარაქტა და საინტერესოა რისკ ჯგუფებში ვინ არიან ასაკთან ერთად, ვის შეიძლება ჰქონდეთ კატარაქტა? კატარაქტა შეიძლება ჰქონდეთ დიაბეტიკებს უფრო ხშირად. დიახ. ნივთიერებათა ცვლის მოშლა იწვევს კატარაქტის განვითარებას ორგანიზმში. და რადგანაც ეს თვითონ ეს დაავადება გაახალგაზრდავდა, აი ამის გამო შეიძლება ვთქვათ, რომ კატარაქტაც გაახალგაზრდავდა, იმიტომ რომ ნივთიერებათა ცვლის მოშლა ირღვევა ამ დროს ორგანიზმში და ასაკობრივი არ არის ეს. ეს ისახება ყველა შემთხვევაში თვალზეც. გარდა ასე ვთქვათ, ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა დაავადების, ანუ დიაბეტისა, თუ არის შესაძლებელი, რომ ეს იყოს მემკვიდრეობითი და რა შემთხვევაში დაავადნიშნე, რომ გენეტიკურია ეს და ხშირ შემთხვევაში გადადის შთამომავლობაზე გენეტიკურად. თქვენ გამომწვევ მიზეზებში ახსენეთ ტრავმებით. ტრავმებში შეიძლება გამოიწვიოს კატარაქტა. ტრავმებში რა იგულისხმება, როგორი ტრავმა შეიძლება ჰქონდეს ადამიანს? მაგვი ტრავმის შემთხვევაში, გამჭოლი ტრავმის შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ბროლის შემღრევა. დიახ. დაავადების გაახალგაზრდავების ერთ-ერთი მიზეზიც დღევანდელი გარემო პირობები ხომ არ არის, ქალბატონო თინათინ? დიახ, გარემო პირობები ჩვენ საკმაოდ დაბინძურებულ გარემოში გვიწევს. არსებობა, ცხოვრება, საკვების მიღება და ეს ყველაფერი იწვევს უბრალოდ ორგანიზმში ნივთიერებათა ცვლის მოშლას და აქედან გამომდინარე მრავალი დაავადების განვითარება ხდება ჩვენს ორგანიზმში. დიახ. საინტერესოა თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ქალბატონო თინათინ, რამდენად ხშირია ჩვენთან, თუნდაც ახალციხეში, თუნდაც სამცხე-ჯავახეთში, კატარაქტათი მომართვიანობა და ძირითადად რისგან არის ხოლმე გამოწვეული? ეს ხანდაზმულები მოდიან ხშირ შემთხვევაში, ან ტრავმით გამოწვეული, თუ ანუ ძირითადად ვინ არიან თქვენი პაციენტები? დიახ. საკმაოდ ხშირია მომართვიანობა ჩივილებით, მხედველობის დაქვეითებით და მოდიან ტრავმები ძირითადად და ხანდაზმულები. დიახ. გენეტიკური იშვიათია, კი მქონდა ასეთი შემთხვევები, მაგრამ აიც იშვიათია ჩვენს კუთხეში და ასაკობრივი უფრო ხშირია. დიახ. და დიაბეტიკები.
Диабетит დაავადებულები. Საინტერესოა ხო ისაც ვიდრე დიაგნოსტიკაზე და მკურნალობაზე გადავიდოდეთ. საინტერესოა მათ ვისაც არ აწუხებთ ეს დაავადება, თუ არის აუცილებელი თუნდაც პროფილაქტიკის მიზნით მომართვიანობა და რა პერიოდულობით შეიძლება მივმართოთ ექიმს და უბრალოდ გამოკვლევა ჩავიტაროთ, როგორი სახის გამოკვლევები ჩატარება ჩდება იმის ხდება იმისათვის რომ ავიცილოთ თავიდან ეს დაავადება და გარდა ექიმთან მიმართვიანობისა კიდევ რას ურჩევდით თქვენს ჩვენს მსმენელს სადამაყურებელს რა უნდა გააკეთონ პრევენციის მიზნით დაავადების. მომართვიანობა, როგორც კი შენიშნავ მხედველობის დაქვეითებას, უნდა მოხდეს მომართვიანობა და შესაბამისი კვლევები ტარდება, ანუ ვიზომეტრია ტარდება, ბიომიკროსკოპია, ოფთალმოსკოპია ტარდება ამ შემთხვევაში, ისმევა დიაგნოზი. დიაგნოზის დასმის შემთხვევაში აუცილებლად ტონომეტრია უნდა გადაიღოს და გამოირიცხოს თვალის წნევა, თუ ვემზადებით ჩვენ საოპერაციოდ. Да, я мисмере да исмева диагнозы და შესაბამის მკურნალობას ნიშნავთ. მკურნალობას ნიშნავთ თუ მხედველობა შენარჩუნებულია 50-60% მაინც მხედველობის ხდება ამბულატორიული კონსერვატორიული მკურნალობა თუ დაქვეითებული 10%-ამდე მხედველობა ამ შემთხვევაში ურჩევთ უკვე ოპერაციულ ჩარევას პაციენტს. დიახ, ოპერაციულ ჩარევები ჩვენთან არის შესაძლებელი, ანუ აი მაგალითად ახალციხეში რა ეტაპამდე მკურნალობა, თუნდაც კატარაქტასთი. კი, როგორ არა, ოპერაციული მკურნალობები ტარდება ჩვენთან. დიახ, თვალთან. დიახ, დიახ. თვალთან დაკავშირებულ დაავადებებთან. და საინტერესოა შედეგები როგორ არის? ეს არის, ანუ სრულად განკურნება თუ არის შესაძლებელი და რა პერიოდში ქალბატონო? დიახ, აი სრულად განკურნება ეს დამოკიდებულია თვითონ პაციენტის მდგომარეობაზე. მისი თვალის ფსკერი რა საშუალებასაც აძლევს ოპერატორს, ქირურგს, ანუ ის მხედველობა აღდგება ოპერაციის შემდგომ. თუ თვალის ფსკერი ჯამრთელია და არ არის სხვა რაიმე დაავადება, ან არ არის იქ ასაკობრივი მაკულოდისტროფია არ არის, ან გლაუკომით გამოწვეული მხედველობის ნერვის დაზიანება, ან ჰიპერტონიით გამოწვეული სხვადასხვა სისხლჩაქცევები, დიაბეტით გამოწვეული დისტროფიული კერები ბადურაზე, ამ შემთხვევაში ჩვენ მაშინ თვითონ თვალის ფსკერი და პაციენტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მხედველობა ხშირ შემთხვევაში 70-80% თქვენ ასაკი ახსენეთ და ასაკზეც არის ანუ დამოკიდებული და უშოთ თუ რაც უფრო ხანდაზმული ადამიანი მით უფრო რთულად ხდება განკურნება თუ ანუ რა იგულისხმება შე რა მე ვთქვი თუ თვალის ფსკერი შეიძლება ჯამრთელი კონდეს ასაკოვან პაციენტს და შეიძლება შედარებით ახალგაზრდას უფრო დაზიანებული კონდეს ანუ ასაკი არაფერშუაში არის იმის გამო რომ აქვს სხვა დაავადება იგივე დიაბეტი იგივე გლაუკომა და ასე შემდეგ მდგომარეობა და ჰიპერტონია, არტერიული ჰიპერტენზია თუ აქვს პაციენტს, ესეც ძალიან დიდი რისკ ფაქტორია ამ შემთხვევაში. დიახ. და საინტერესო ყო რეაბილიტაციის პროცესი როგორ უნდა მოხდეს, როგორ უნდა მოიქცნენ რეაბილიტაციის პროცესში პაციენტები, როდესაც გაიკეთებენ ოპერაციას და უკვე გაეწერებიან სახლში, რა აუცილებელი, ასე ვთქვათ, რჩევები უნდა გაითვალისწინონ ამ დროს პაციენტებმა. დიახ. შემდგომ ჩვენ ნიშნავთ მკურნალობას. აუცილებლად პოსტოპერაციო მკურნალობა ენიშნება პაციენტს და ვაძლევთ რჩევა დარიგებას, რომ არ უნდა ფიზიკური დატვირთვა არაფრით არ შეიძლება ამ შემთხვევაში, არც ვირუსული ინფექციის გადატანა არ შეიძლება, კუჭნაწლავი უნდა იყოს მოწესრიგებული აუცილებლად, ჰიპერტონია აუცილებლად დარეგულირებული არტერიული წნევა, იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს თვალის ფსკერზე სისხლჩაქცევა და მან გამოიწვიოს გარკვეული მიზეზების გამო მხედველობის დაქვეითება. დიახ. ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს პოსტოპერაციულად პაციენტმა. ეს წინასწარაც და ოპერაციის შემდგომაც. კვების მოხრევ როგორ უნდა მოიქცნენ? დიახ, კვება შეიძლება პროდუქტსთან როგორ პროდუქტს უჭერთ. უფრო დიეტური რომ არ იყოს ცხარე, არ იყოს მარილიანი საკვები და დიდ სითხის მიღებას მოერიდონ ამ შემთხვევაში. სანამ სრულად არ აღდგება მხედველობა.
Դեր, դա ուի դրետ չունաս կատացեմ ես դավասրուլ էպ դետ, բոլոգ իտխած մատվիս այդ սարտու դարած ուղեպ թվալի, առակ ուտես դավատ էպան նեպիս մերի թվալթեն դակ ավշիրեպիտ, թու արես այուցլեպելի պրոպիլակտիկիս միզնիտ, մայն կոնսուտացի էպիս սախիտ մարդո գուլիս ծարվ գուլիս խմուպ նեպիս մի երեք իմթան, մայս կուլտուրա ունդը կոնտես ես չու են չամուգույ գալիպտես ձելից աչի էրտխելա նորջեր մայնց գավի արոտ կոնսուտացի էպի եք իմթան. Դեղ, դկոր գոր պիկրում, թայ դղեվանդ է լոբիտան գավում դիները, դկոնի պրակտիկի դան գավում դիները, մի ուղտավոտ միսարում ավուցիլ է բելի արոգործ դկոն դկույց զայց, աչի որջոր մայից եք եմ թան վիզիտի, ռամ դեն է դարիս ես ուտամդը արմիդիան է, կիմթան ես ծնոբիլի պակտի է, չունց կեղ առաջ։ Դմա չորիս թվարդան Նամդուլատ։ Ձահեն դետի մատլովաս, հայնտերես որ չէ ոպիս, այդ կալոտ ունոթինատին, չու են կատարակտազև սավուպրով դիտտես, հայնտերես որ չէ ոպից մի ու